საკონსტიტუციო წინადადებით, რომელიც შეტანილი იქნა საკონსტიტუციო კომისიაში. ჩვენ ვინაიდან არა ვართ საკონსტიტუციო კომისიის წევრები, გადავეცით ეს საკონსტიტუციო ინიციატივა და ასევე კანონმდებლობის პაკეტი, რომელიც ითვალისწინებს მიწის შესახებ კანონში ცვლილებებს საქართველოს პატრიოტთა ალიანსს და ისინი დააყენებენ საკითხს იმის შესახებ, რომ კონსტიტუციის 21-ე მუხში ჩაიწეროს ის, რომ არ შეიძლება მუცხოელებზე, მოქალაქეების არ მქონე პირებზე სასოფლო სამეურნეო დანიშნულების მიწების გასხვისება. რატომ აპროტესტებთ? ჩვენ იმიტომ რომ ოპოზიციის ნაწილი, აი პირველ ბლოკში ყავდნენ მედიატორის და გირჩის წარმომადგენლები და ამბობენ, რომ სამარცხვინო ჩანაწერია იქნება აი კონსტიტუციაში ეს ჩანაწერი. სამარცხვინო თვითონ არა, სამარცხვინო თვითონ ეს მოძრაობები და მათი პარტიებია, იმიტომ რომ მათ ისეთი იდეოლოგია და ისეთი მიდგომები და ისეთი პოზიციები აქვს. ეხლა ადამიანი რომ იმას იტყვის ბიუჯეტი, იმითი რა ქვია პლანის და იმითი მარიხუანათი შევავსოთო, ეხლა ლაპარაკი ზედმეტია და პარტიები, რომელიც ეს გირჩი და მეორე არც ვიცი ყოველფერში აქვს ამ სახელმწიფოებრივი განწყობილებები, იგივე ერთკესიან ქორწინებასთან დაკავშირებით ისინი თანხმობას აცხადებენ, მიწასთან დაკავშირებით, იგივე წინა რეჟიმთან დაკავშირებით მათი პასუხისგებლობა, ეხლა ვინ არის სამარცხვინო საზოგადოებისთვის მომინდი? ჩვენ რაღაც ახალი ველოსიპედს კი არ ვიგონებთ. სამწუხაროდ ეხლა ეს თრიალეთი დაადით პატივსაც, მაგრამ ის ნაციონალურ არხებზე ჩვენ არა გვაქვს წნომა, როგორც ხელისუფლებას მარტო ეს გრანტი ჭამიები აქვს ჩახუტებული, ისევე მედია მიუწვდომელია ჩვენთვის. იქაც მხოლოდ ეს საიამაიები არიან და აი ის პოზიციები, რომელიც არის დასაფიქსირებელი, ვერ ფიქსირდება. ჩვენ ეს, როდესაც ავიღეთ ეს საკონსტიტუციო ცვლილებებთან დაკავშირებით პოზიცია, ეს პოზიცია გათვალისწინებული გვაქვს იმ ქვეყნებიდან გამომდინარე, რომლებშიც არის დანერგილი. სერბეთში, ბოსნია-ჰერცეგოვინაში, კვიპროსში, მალტაში, კოსოვოში, ჩვენ მეზობელ სომხეთში და უამრავ ქვეყანაში აგრძელულია სასოფლო სამეურნეო დანიშნულების მიწის გასხვისება. ჩვენ ვარ ძალიან მძიმე მდგომარეობაში. დღეს გვაქვს ძალიან ნაკლები არის მიწები ჩვენთან სასოფლო სამეურნეო დანიშნულების, ამ ვავიღოთ. ქვეყანა არის ძალიან კატასტროფულ მდგომარეობაში, ამდენი ტოლვილი, ამდენი გაჭირვებული და მიწა არის გაუფასურებული იმ კუთხით, რომ ფასებიც აი 20-30%-ით ნაკლები არის, 30-ჯერ ნაკლები ღირს ევროპის არსებულ მიწებს. ეხლა ნებისმიერი უცხოელი რომ ჩამოვიდეს, ეხლა მილიარდელი, მთლიანად შეიძლება სასოფლო სამეურნეო დანიშნულების მიწას. ეხლა რაღაცა აქ საუბრობენ 0.7% არის რო გასხვისებულიო. საიდან მოიტანეს ეს ციფრი, როცა ჯერ არავის არ დაუთვლია რამდენი გასხვის და იმიტომ რომ ჯერ კლასიფიკაციაც არ მოხდა რა იმის. ეხლა მთლიანად ესენი რას იმაშვებიან, იცი? აი საზოურებს, სათიბებს შეყავთ სასოფლო სამეურნეო დანიშნულების მიწა. კი, სასოფლო სამეურნეო დანიშნულების მიწა შეიძლება, მაგრამ იღო სახნავი და სათესი, ჯერ სახნავი და სათიბი, ხო? სულ სხვა კატეგორია, სასოფლო სამეურნეო დანიშნულების მიწაზე სულ სხვა აქცენტები კეთდება. ამიტომ, როდესაც ჩვენ ამით გამოდივართ, გვინდა რომ ჩვენთვის პრიორიტეტი არის საქართველოს მოქალაქეები. ჩვენთვის და სახელმწიფოებრივად მოაზროვნე ხალხისათვის მნიშვნელობა აქვს, ვინ დაამუშავებს ქართულ მიწას. ამას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. და დღეს, როდესაც ეკონომიკურად ხდება დიდად ექსპანსიები და დაპყრობები და არა რაღაცა იარაღით, ამასაც დიდი მნიშვნელობა აქვს. არის ძალიან სენსიტიური თემები, რომლებზეც ესე გასილათ ვერ ვილაპარაკებთ, როდესაც ლაპარაკია, რომ აი მიწას ხო არ მოიკიდებენ და წაიღებენ და რაღაცა. იცით რა არის? მაგ ეს ხალხი ახლა ეს გირჩები და მირჩება რაღაც საქართველოს ისტორია თუ არ იციან, ეგ ხო ჩვენი პრობლემა არ არის. და გადავხედოთ ახლა საინგილო როგორ დავკარგე ჩვენ. საინგილო სანამ დაიკარგებოდა, ესე იგი მოთხოვნა იყო, რომ ესეთი, ეს არის ოფიციალური ისტორიული ფაქტი, რომ მიწები გადაეცითო თათარ გლეხებს, აი ესეთი ჩანაწერი იყო. და მართლაც ეს მიწები გადაეცეს აზერბაიჯანელებს. შემდგომში უკვე მოხდა მეორე ნაბიჯი, ის იყო, რომ ამ მოთხოვნა ვიდაიდან იქიყვნენ უფრო ისინი რეალურად უმრავლესობა, მოხდა აი ამ ტერიტორიის წაღება ისტორიული ჰერეთისა. რამასთან ერთად ქვეყანა არ არის გარშემო, ჩვენს გარშემო ჩვენი მიწები რო არ ქონდეს წაღებული. ეს არ არის მარტო ერთადერთი მოტივი, რატო არ უნდა გასხვისდეს უცხოელებზე, უცხოეთის მოქალაქეებზე მიწები. მეორე ის არის, რომ რეალურად ჩვენ შეიძლება აღმოჩნდეს ის, რომ ქართველი კაცის ხელში აღარ დარჩეს არაფერი, იმიტომ რომ
დღეს ადამიანები მიწებსაც ყიდიან და სახლებსაც ყიდიან და რა ვქნათ ახლა ვერ გავიგე რა მარტო ესე იგი ეს თბილისი და ბათუმი დაგვჭირეს და ქუთაისი და დანარჩენი ეს რეალურად აი ეს სოფლის სამეურნეობის პროდუქტები საიდანაც უნდა მივიღო ჩვენ ინვესტიციები და გავიდეს ჩვენგან იმიტომ რომ აი ახლა როდესაც საუბრობენ ძირითადად ოპონენტები ახლა თქვენ შეიძლება კითხვას აქვს გამომზადებული და დაგასწრებთ თუ კიდე დასვით და ინვესტიციებთან დაკავშირებით და უნდა მეკითხათ ეს შემცირდება თუ არა ინვესტიციები ვინ ამბობენ რომ საინვესტიციო გარემო აღარ იქნება მე მედიის წარმომადგენლებს ძალიან დიდ ისე მაგრამ ცოტა არის აი ოპონენტები როდესაც მოდიან და რაღაცა ისეთი აი ბოდიშ დამსლენგზე და გვაბოლებენ ჩვენ იმითი რაღაც აი სისულელეებით ცოტა არ იყოს აი თქვენ არ გეხებათ ეს მაგრამ სხვებზე მინდა მივმართო ცოტა მომზადებულები უნდა იყვნენ თვითონ ჟურნალისტებს იმიტომ რაღაც სისულელეს რო გეუნება ადამიანს ხო უნდა უთხარ ვიღა რაღაცა სისულელეს გეუნებს შეიძლება ჟურნალისტთან მოვიდეს ადამიანი თეთრზე უთხრა შავიაო და თავი დაუქნიე ხო კი ალბათ ეხლა როდესაც არის რაღაცა ინვესტიციები და საუბარი მაგალითად მოყავთ ეს ხუალინგი მაგალითად მოყავთ ბაზალეთის ტბაზე განხორციელებული პროექტები უცხოელებისა და ეს არის არასასოფლო სამეურნეო დანიშნულების მიწებზე განხორციელებული შეიძლება თავის დროზე ეს სასოფლო სამეურნეო დანიშნულების მიწა იყო მაგრამ სტატუსი შეეცვალა სასტუმროების და საწარმოების და კორპუსების შენებლობის წინამდები ვინ იქნება დღეს პირიქით ჩვენ ხო სასოფლო სამეურნეო დანიშნულებზე მიწებზე ვლაპარაკობთ თორე ეხლა საწარმო თუ გაკეთდება სასტუმრო თუ გაკეთდება და საცხოვრებელი კორპუსები აშენდება უცხოელების ამას პირიქით ყველა თანახმა ვართ მაგრამ ის რაც ახლა გაკეთდა იქ აი მაგალითად ის ხუალინგი და ის რეალურად ის ბაზალეთის ტბაზე ის იმათ შეეცვალა სტატუსი ჩვენ ახლა თუ კი საკურორტო ზონაში თუ კი აი ისეთ ადგილებში სადაც ეს ტურიზმი ვითარდება და არის სასოფლო სამეურნეო დანიშნულების მიწები და სახელმწიფოს პრიორიტეტია რომ ტურიზმი განვითარდეს წინამდები არა ვართ რომ გადაეცეთ მაგალითად ეს არასასოფლო სამეურნეო დანიშნულების მიწები და დღესაც ახლა არასასოფლო დანიშნულების მიწებს უცხოელებს ფლობენ როგორც სასოფლო დანიშნულების ამიტომ ეს არის ბოდიშთა ესე იგი ადამიანების მოწყობა იმიტომ რომ ჩვენ ამის წინამდები არ გამოვდივართ ჩვენ ხო ურევენ იმიტომ ეხა აქ რაზეა საუბარი აი კომპოსტოს იმის ტაფილოს კარტოფილის მოყვანაზე არ სასოფლო სამეურნეო დანიშნულების მიწებზე ხო სოფლის მეურნეობის პროდუქცია მოდის და ეხა რო ლაპარაკობენ ინვესტიციები ეხა ვის გაუგია კარტოფილით და იმითი და სიმინდით გამდიდრებული საქართველოს ბიუჯეტი პირიქით ეს დარგები არის წამგებიანი ევროპაშიც აი ჩვენ მეზობლად ეხა თურქეთში აზერბაიჯანში სახელმწიფო აფინანსებს ამ დარგებს და იმიტომაც არის შემდგომ ჩვენი პროდუქცია ვერ უწევს კონკურენციას. აი 5ჯერ, 6ჯერ იაფია კარტოფილი იმის მაგალითად თურქული და ჯერ უარგისიც არის. და რო შემოდის, არც არაფრად არ ვარგა და მაგრამ ხალხი იმდენად გაჭირვებულია, ისე უარგის ყიდულობს, იმიტომ რომ პროდუქცი ვერ უწევს კონკურენციას. ამიტომ, ეხლა ერთჯერადაც შეიძლება თანხები შემოვიდეს ამ მიწების გასხვისებით, მაგრამ მეორე მხრივ დიდი რაღაცა თანხები ვერ შემოვა ეხა კარტოფილის და იმითი რა ქვია, სიმინდის მოყვანით, იმიტომ რომ არ არის ამაში დიდი ფული. ფული არის ძიმე მრეწველობაში, აი ტურიზმში, იგივე სასტუმროებში, იგივე აი ესეთ ობიექტებში და არა რაღაცა სასოფლო სამეურნეო არის წინააღმდეგებით აი ამ კუთხით უცხოელებს. არა, ჩვენ ხო სასოფლო სამეურნეო დანიშნულების მიწებზე ვლაპარაკობთ და ესენი აღრევა ხდება. ესე იგი აი მოყავთ მაგალითები, აი ხა თქვენ ახლა რაღაც ვიღაცები ყავთ აქ სტუმრები, არც მინდა ხა და აი მედიატორმა ახსენა 6 ჩამოთვალა 6. ხო, ეს ობიექტები არ არის არასასოფლო სამეურნეო. არა, 6 წარმომადგენელი, რომლებიც ფლობენ ზუსტად ამ მიწებს, აი თქვენ რაც ახსენეთ, სამეურნეო სასოფლო სამეურნეო. არა, სასოფლო ერთი არის. ეს არის ყენებენ და აქვთ ისე კაპიკებში შეძენილი. ნუ ახლა ის დარჯობია, ანუ ესე არა ხარ, ესე არ უცხოელმა იყიდოს და არა, უცხოელებსაც აქვს, ჩემო კარგო, ახლა ჯერ ერთი ცეკა ის რომ უცხოელი მიწას არ იყიდოს იმისთვის, რომ ისე დატოოს, აუცილებლად. რატო არ დატოებს? აქვს უამრავ, აი თურქეთის მოქალაქეებს აქვს დაჭარაში შეძენილი სასოფლო სამეურნეო დანიშნულების მიწები და არავინ არაფერს არ აკეთებს. ეგ კი არა, ობიექტები აქვს გადაცემული შენობები და იმაში არ ჩაუდი. დიეთ ინვესტიციები და მე კიდე ახლა კიდე ერთხელ მე ახლა ფერეროს ახსენებენ მაგალითად იქა იმაში აი ამ სამეგრელო ეს ფერერო ჯერ ერთ ერთიც მე ვიცი რომ ქართულ ბიზნესმენებს წაართვეს და იქ კიდე დავამიდის მაგ ფერეროსთან დაკავშირებით და ბიჭო აი ახლა მე რა მაინტერესებს აი ახლა არ ჯობი აქ საქართველოს მოქალაქე და მისე ინვესტიცია ანუ დაბალი სესხები ესე იგი უბრალოდ სესხები დაბალ პროცენტებში და მათ მოახდინონ ამ მიწების ის რა ქვია შესყიდვა როგორც უცხოეთში არის ჩვენ ამ ევროპელებს მარტო ამ პიდარასტების დასვაში ხო არ უნდა შევედაროთ არა ის ხალხი აზერბაიჯანის და თურქეთის საქართველოს თავიანთ მოქალაქეებს ფულს აძლევს წადი თუ საქართველოსში იყიდეთ თუ მიწებიო და თავის ტერიტორიაზეც რა თქმა უნდა და მე ეხლა წარმოიდგინეთ თქვენ საქართველოსში ვინმე რომ ბანკიდან საქართველოს ბანკიდან რომ სესხი გამოიტანოს და მიწები იყიდოს
და იყო ესეთ შემთხვევა, მართლაც ვიღაცებმა იყიდეს. გაკოტრდება, იმიტომ რომ 5-6 წელი მარტო მოსავლის მიღებას უნდა ელოდოს, პროცენტები მირბის მერე და აი ესეთ 30-40%-იან იმებს შესხებში ვერავინ ვერ იყიდის მიწებს. სახელმწიფოს რაც ჰქონდა, რომ ალაპარაკობდნენ, მილიარდებს ჩავდებს სოფლებშიო, მიეცი ქართველ გლეხს მი ესე იგი დაბალ პროცენტში სესხი და ნახავთ არც მიწა იქნება დაუმუშევებელი და საქართველოს მოქალაქეების იქნება ეს და კიდევ ერთხელ ვიმეორებ მე აი ზოგჯერ გონია რომ აფხაზ სისხლი გადაუსხეს და აი ძალიან მეწოდება საქართველოს მოსახლეობა რა იმიტომ რომ აი ხა წარმოიდგინეთ გაჭირებული კაცი რომელიც ახლა ტელევიზორთან ზის და გვიყურებს ჩვენ და უამრავი პრობლემები აქვს და ვიღაცა პარტიის წარმომადგენლები გამოდიან და მე ჩემ თავზე მაქვს წარმოდგენილი და გამოდიან და ლაპარაკობენ ეს უსირცხოთ რომ აი ქართული მიწები უნდა უცხოელებს მივცეთ და ინვესტიციები შემოვა და რაღაცა და ესე ბიჭო აი ვერ გავიგე აი სერგო ორჯონიკიძის და ეთყობა აი ამ ფილიპე მახარაძის ესე იგი ეს სისხლი მაინც არ მოკტარა ვიღაც ვიღაცეებში იცი რატო ეს ეხლა ყველაფერი ყველა სტრატეგიული ობიექტი გადავეცით ამ უცხოელებს რა და ერთადერთი მიწებიღა დაგვჭა და ისიც მივცეთ სინის და ნამუსი როი გაიყიდებოდეს იმასაც გაყიდიან ალბათ არ შემოდის ინვესტიციები ამ კარტოფილიდან და იმიდან აი ხა ის რო არის მაგალითად ვენახები კახეთში ყოველწლიურად სახელმწიფო აფინანსებს ამ იმას რა ქვია სუბსიდიას ახორციელებს ყურძენში ხო იმიტომ რომ წინამდებ შემთხვევაში წამგებიანი იგივე სუბსიდიები არის ციტრუსში მაგალითად ხო და აი რა ინვესტიციები უნდა შემოვიდეს და ის რა მაგალითებსაც ესენი შეიძლება სასტუმროს ესენი არიან არასასოფლო სამეურნეო დანიშნულების მიწებზე. აი გეტყვით ერთ ანუ გირჩმა გაგეთ ესეთი კომენტარი ციტრებას მოგიყვანთ. ანუ მანახსენა რომ ეს არის პოპულისტური განცხადება და სასოფლო სამეურნეო მიწები აუცილებლად უნდა იყიდებოდეს უცხოელებზე. მთავარი პრობლემა გვაქვს ის რომ ქვეყანაში არის სხვა პრობლემა. ეს არის მიწების რეგისტრაცია და ამას ანუ მთავრობას უნდა ეს მიჩქმალოს და წინ წამოწიოს მხოლოდ აი უცხოელებზე პოპულისტური განცხადებები. აი ეს ეგრეთ აი ასე სიტყვებს რო არახუნებენ ეს გამაღიზიანებელი ხა იცით რა არის რა პოპულიზმზეა საუბარი ხა და რა ქულების ჩაწერაზე ხა მე არც პარტიის წევრი არა ვარ მე მოვამზადე საკანონმდებლო ეს წინადადება არც არჩევნებში ვიღებდი მონაწილეობას მე შემთხვევა ქვეყანაზე გული და მე კიდე ხლა რა თქმა უნდა რეგისტრაციაზე არის პრობლემები და იგივე მიწის კოდექსი არ არის ხა პრობლემები არის მაგრამ ხა რა შუაშია ეს იმასთან პრობლემების გადასაფარად მოხდაო ისაო რა ქვია ხა ესენი ეს ხალხი კიდე ერთხელ გვეუბნები ან ესენი არის ან უცხო ქვეყნის მიერ მე საფუძვლიანი ეჭვი გამაჩნია რომ აი ეს გირჩი და ესეთი პარტიები ასრულებენ უცხო ქვეყნის აგენტურის დავალებებს აი ამის საფუძვლიანი ეჭვი გამაჩნია ვივარაუდო იმიტომ რომ ხალხი რომლებიც ანტისახელმწიფოებრივ განცხადებებს აკეთებენ იმიტომ რომ მაგალითად ეხლა მილიონ ნახევრით უნდა შემცირდეს საქართველოს მოსახლეობა 2050 წელს ეს არის ჩემი ციფრი კი არა გაეროს მონაცემები და ხალხი გამოდის და ისაუბრ პლანი ისქნა თუ დეკრიმინალიზაცია მოვახდინოთ ესე იგი წარმოიდგინეთ საქართველოსში ესე იგი ისედაც ხო რა ძიმე მდგომარეობა და ეს ახალგაზრდობა თუ კი ამ პლანს მიეტანება და მე აი ეს რამდენად პრობლემები იქნება ჯანმრთელობის კუთხით ერთი ფეხით იმასთან ხარ უკვე დიდ ნაემ ნარკოტიკებთან ეს არის სუბუკი ნარკოტიკი და მე კიდე აი რაღაცა ესეთი შეხედულებები რატო აქვს და მე რო ვახსენე მოსახლეობა მეცოდება იმიტომ რომ ძირითადად მედიას ივწე დათმობილი აქვს ამ გირს ვაშაძეს ნაციონალებს რომლებსაც არ აქვთ სახელმწიფოებრივი მიდგომები როგორ ეხლა ნებისმიერი ევროპული ქვეყანა რო ავიღოთ ხო იქ შეიძლება ესე აკრძალული არ არის მე ხა ჩამოგითვალეთ პატარა ქვეყნები სადაც აკრძალულია მაგრამ იქ არის მკაცრი რეგულაციები ანუ ფაქტურად შეუძლებელია კიდვა მიწისა რა ხა ვერც ამერიკაში ვერც ისრაელში ვერც გერმანიაში ვერ იყიდი ესე მიწას როგორც ჩვენთან იყიდება ჩვენთან სხვა უნდა იყოს რეგულაციები აი ამ კუთხით და რა მე ვფიქრობ რომ საერთოდ უნდა აიგზალოს მაგრამ თუ კი არ გაითვალისწინებენ ჩვენ წინადადებას ისეთი რეგულაციები მაინც უნდა შექმნან რომ ფაქტურად შეუძლებელი გახდება აი ამ რომ უცხოელებმა ან თუ აი მაგალითად ძალიან დიდი ინვესტიციებზე იქნება და ძალიან დიდი გამოცდილება იქნება მაგრამ მე იცი რა მაინტერესებს ეს ხალხი ყველა ნებისმიერი ქვეყანა ნებისმიერი ქვეყნის პარტია პირველ რიგში თავისი მოქალაქეების ინტერესებისთვის ზრუნავს ვის არ უნდა რომ დოლარი შემოვიდეს და ვის არ უნდა რომ ფული შემოვიდეს მაგრამ პირველ რიგში შენი მოქალაქე არ უნდა იყოს თუმცა მათ არგუმენტად მოყავთ რომ ქართველ ხალხს უკეთებენ ამით სიკეთეს ვინედან გაიზარდება სამუშაო ადგილები რა გაიზარდება ჩემო კარგო არ ჯობია რომ ქართველი კაცის ხელში იყოს ეს თუმცა არამუშაობენ მიწას არამუშაობენ იმიტომ რომ ძიმე ფონი არის სახელმწიფო არ ეხმარება ამ ხალხს არ ეხმარება ამ ხალხს და იმიტომაც არის რომ ესეთი ფონი არის ხა მარტო ერთი დახვით თუ არ არის უნდა იყოს დაბალი აი თქვენ ხა წარმოიდგინეთ ამერიკაშიც გერმანიაში
გერმანიაშიც და ნებისმიერ ევროპულ ქვეყანაში მიწაკერა ნებისმიერ ბიზნესში რო წამოიწყო არის დაბალი პროცენტში სესხები. სესხებით კეთდება ბიზნესის გაკეთება და თუ ეს ხელმიუწვდომელი იქნება როგორც გრეხისთვის ასე ნებისმიერ პიროვნებებს ვერაფერი ვერ განვითარდება და ჩვენ როდესაც ლაპარაკობთ აი დოლარზე ხო მე ხა ინვესტიციები რა ინვესტიციები უნდა შემოვიდეს როცა აი ირანის მოქალაქე მაგალითად იყიდა სადღაც კახეთში მიწები აი რა ხდება ერთჯერადად კი ბატონო შემოვიდა ის მიწები მიწიდან შემოსული თანხა და მეორე მეორეჯერ ამ შემოსულ პროდუქციას ანუ რაც არის აი მოიყვანა პროდუქცია საქართველოს ბაზარზე კი არ უშვებს ამას ირანში და ნების უკვე ბევრ ქვეყანაში არის ძალიან დიდი კრიზისი სასოფლო სამეურნეო აი პროდუქციის კუთხით ეს პროდუქცია მეაქვს ირანში თუმცა გადასახადები ხო იქნება და გასაგებია მაგრამ აი თქვენ როგორც საქართველოს მოქალაქე კითხავს დაგისო თქვენთვის აქვს თუ არა მნიშვნელობა ვინ მიიღებს დიდ მოგებას საქართველოს მოქალაქე თუ უცხოელი აქვს მნიშვნელობა მას? რა თქმა უნდა აქვს. ხო და რატო ვაკეთებს ამას რომ არ ჯობია სახელმწიფომ სესხები გასცეს ამ ადამიანებს და საქართველოს მოქალაქე იყოს ფლობელი არ მიწის და არა ის რომ ვიღაცა უცხოელმა ჩამოვიდეს სადღა პლანტაციებში გაყაროს ქართველი გლეხები და დაამუშავებინოს ქართული პროდუქცია. ამ ქართულ საქართველოს მოქალაქესი იყოს ეს პროდუქცია და ის უცხოელები ამუშავოს პლანტაციებში ის არ ჯობია ვიდრე ჩვენ ვიყოთ მონურ მდგომარეობაში და ამათ აქვთ ეს მონური თვისებები კიდევ ერთხელ ვიმეორებ ამ სასოფლო კიდევ ერთხელ სასოფლო სამეურნეო პროდუქციით არ შემოდის დიდი ფული კარტოფილით სახელმწიფო აფინანსებს პირიქით აი ამ რთველს და ციტრუსებს და ის რამაგალითებიც მოყავთ ამათ ეს არის ცთარი მაგრამ ოპონირება აი ცენტრალურ ნაციონალურ არხებზე არ ხდება იმიტომ რომ ჩვენთვის ეხლა ჩვენ შევიმუშავეთ ეს საკონსტიტუციო წინადადება ხო იმ დღეს ეხლა ფლიფიგი ქონდა ირმაინაშვილთან და ჟურნალისტი ერთი არ მოსულა იმისთვის რომ კონკრეტული განმარტებები გაეკეთებინა ეს რუსთავი ორი იმედი აი რუსთავი ორი ვიცი რაც არის მაგრამ იმედი რა დაემართა ბადრი პატარკაძიშვილი ალბათ საფლავში ტრიალებს როდესაც ეს ამ არხის პოზიციები და გამომდინარე აი იმ დღეს ეხლა ჩვენი საკონსტიტუციო წინადადებასთან დაკავშირებით სიუჟეტი გააკეთეს და ჩვენი პოზიცია არ იყო დაფიქსირებული იმ სიუჟეტი. ესე გაგიგი ეხლა რაღაცაზე ლაპარაკობს, ვინც იდეა შემოთავაზა, იმას ჩაწერას არაკეთებს და ალაპარაკებს ვიღაცას ხვებს. დღეს სამწუხაროდ. ანუ არასწორად შეგხვდება მედიაში ინფორმაცია? არასწორად შეგხვდება, ეხლა თქვენთანაც რო ლაპარაკობდნენ, ეხლა ესენი ვინც იყო, მე არ ვიცი რა პარტია. ჩვენ ვინაიდან ორი პოზიცია. ხო, ეხლა ლაპარაკობენ რაღაცა არასწორად, იმიტომ რომ ლაპარაკობენ რომ რაღაცა სასტუმრო აშენდაო და ვინ არის კაცო წინაამდეგი სასტუმრო შენებლობის? თუმცა ისინი ამბობენ რომ ეს მიწები ადრე იყო სასოფლო სამეურნეო მიწები და გადაკეთდა, ანუ სახელი შეიცვალა. ხო და აი მაგაშიც არის საქმე, უნდა სახელმწიფომ განსაზღვროს ტურისტულ ზონაში, სადაც მაგალითად შეიძლება რომ სასტუმრო აშენდეს, ის გადაკეთება არ უნდა იყოს საჭირო, უნდა იყოს სასოფლო სამეურნეო დანიშნულების მიწები, სადაც არის აი ტურისტული ზონები, იგივე ბაზალეთის ტბა, იგივე ბათუმი, ქობულეთი და უნდა მიეცეს საშუალება იმ უცხოელს, რომ აშენოს სასტუმრო, ხო? მაგრამ ბევრ უცხოეთის ქვეყანაში, როდესაც მაგალითად აი მიწა იყიდება, იგივე არასასოფლო პრიორიტეტი ენიჭება იმ ქვეყნის მოქალაქეს და ჩვენ არ უნდა ვიყოთ მოსამსახურე ერი, უნდა ვიყოთ რაღაც ამ სიკეთეების ფლობელი. კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ყველა სტრატეგიული ობიექტი გადაცემულია უცხოელებზე და ერთადერთი სასოფლო სამეურნეო დანიშნულების მიწები დარჩა და ესეთ მაკურთებს რომლებიც აი ხა ესეთ რაღაც პოზიციებს ავლენენ, რომ აი რაღაცა უცხოელებზე უნდა გადავიდეთ, აი ესეთი პოზიციები კიდევ ერთხელ ანტისახელმწიფოებრივ ქმედებებს ჩადიან და მე დარწმუნებულიც ვარ და ეჭვი არ მეპარება, ვიბერი ვინც ეხლა აი ამ პოზიციებს ავლენს, არის ლობისტები უბრალოდ იმ ქვეყნებისა, რომლებიც მაგალითად აი ესეთი გაზრახულობა აქვს. ერთჩვენიერ დღეს რო აი ეს ფართო მასშტაბით მიეცეს აი მიწებს გასხვისება, მარტო აზერბაიჯანი იყიდის მთელ იმას საქართველოს. იმიტომ რომ აი დაგეშილები არიან ქართულ მიწებზე რა და კიდევ ერთხელ ვიმეორებ რომ ჩვენ ამ მიწების გასხვისებით შეიძლება არათუ ის პრობლემები შეგვექვთას რომ მიწის გარეშე დარჩეს ქართველი, არამედ შეგვექვთას სხვა ტერიტორიული პრობლემებიც და ეხლა ყველაფერს გავხსნათ, იმიტომ რომ დავკარგეთ ტერიტორიები იმ კუთხით, რომ აი იყო რაღაცა ტერიტორიები, სადაც იყვნენ მაგალითად ეთნიკური ჯგუფები, მე თქვენს რომ ჩვენ გამოხატავთ ამ რაღაცა რეგიონის უმრავლესობას და გავიდნენ საქართველოს ფარგლებიდან, გესმის? და ესეთი უამრავი მაგალითები აქვს. და ყველაფერს ხო არ დაუღეჭავ და ხო არ ეტყვი, იმიტომ რომ კიდე აი საინგილოს მაგალითი არ ვიღო თუნდაც მეთქი, რა საინგილოში გადაეცა ისტორიულ ჰერეთში მიწები აზერბაიჯანელებს მოითხოვეს, ეს მიწები გადაეცა, მე უმრავლესობა შეიქმნა და იქ მოახდინეს ის რაც მოახდინეს და თუმცა ამ ოპოზიციური პარტიების ნაწილი მაგანაცხადეს, რომ საფრთხეს ვერ ხედავენ ტერიტორიული შემცირების აი ამ კუთხით მიწების გასხვისებით. ყველაზე ნინო იცი რა არის? ყველაზე უბედურება ის არის, რომ არც ქართული პოლიტიკური სპექტრის უმრავლესობა, არც ქართული მედია და არც საქართველოს ხელისუფლება არ ეკუთვნის ქართულ ხალხს. ესენი არიან ყველა უცხო ქვეყნის გარკვეული დავალების შემსრულებლები.
იმიტომ რომ პარტია ხელისუფლება რომელიც რაღაცა ქართული ინტერესებიდან არ გამოდის, ის არ არის საქართველოს ხელისუფლება და არც საქართველოს მედია. მედია რომელიც იმაზე ილაპარაკებს ღედაღამე რომ ესე იგი მიწები გასხვისდეს, რომ რეალურად მაგალითად ესქესიანი ქორწინება დაკანონდეს, რომ მაგალითად იმ ხალხის ტირაჟირება იყოს რომ თურმე კაფებარებში უცხოელები უნდა შევიდნენ და ქართველი კაცის შეყვანა არ შეიძლება. ესერი არიან, აი როგორც იცი, მანქურთები. ამათ ქართველობასთან არავითარი კავშირი არ აქვს რა. აი და მე მაგიტო თქვი, მეწოდება საქართველოს მოსახლეობა, რომელიც ეხა ზის იქა გოში მაგალითად გლეხი ზის და ამუშავა მიწა და ვიღაცა გამოდის ეხა და ლაპარაკობს რომ აი ეს მიწები უცხოელებზე უნდა გავკვ. ვიზიარებ ხელმწუხარება, შემოკარგებო ჩემო შიდა ქართლის მოსახლეობა, რომელსაც მე ძალიან დიდ პატივს ემ, იმიტომ რომ მათ გაიარეს დიდი ნებათაღელვა, დიდი ტკივილი და ერთი რამე მინდა თქვა რომ აი ესეთი მანქურთები რომლებიც ყავს ამ პოლიტიკაში და ხელისუფლებაში თქვენ და ჩვენ ერთობლივად უნდა მოვიცილოთ. თქვენს დაიღალეთ ალბათ და მეც დავიღალეთ აი ამ უსაგდო ლაპარაკით, მაგრამ სამწუხაროდ ჩვენ თქვენს გარეშე ვერაფერ ცვლილებას ვერ მოვახდეთ. და ერთი რამე არის რომ საქართველოსში თუკი მიწა არის რეალურად წყარო ყველაფრის, ხო? ქურთები არსებობს ესეთი ეთნოსი ჩვენზე ბევრი არიან და სოფლიოში არიან გაფანტულები, მაგრამ მიწა არ გააჩნიათ. ეს ხელისუფლებაც იმდეს იზამს, რომ ჩვენ მიწის გარეშე დაგტოვებენ და დავამსგავსებით და დავამსგავსებით ქურთებს და ტრაფარეტი იქნება საქართველოს, მარტო იქნება საქართველოს, ბოლოს ის ტრაფარეცაც შეგვიცვლიან და იქნება ალბათ სხვა რაღაცას გადაარქმევენ და იქნება ესე, იმიტომ რომ ყველა პატარა ქვეყანა გამოდის ნაციონალურ ინტერესებიდან. აგერ ტრამპი გამოვიდა ამხელა ქვეყანა და იყიდეთ ამერიკული დაასაქმეთ ამერიკელიო. ეს რომ ნებისმიერ ქართულ პოლიტიკოსს ეთქვა, ის ეხლა ალბათ კოცონზე დაიწებოდა და იმას ფაშისტად მონათლავდა. ჩვენ თუ გვინა ჩვენი სტრატეგიული ინტერესებიდან გამოვიდეთ, კაცო, რატო იმას არაყენებს აი ეს გირჩები და მირჩები, ვიღაცები ჯერ აი რატო უთმობთ თქვენზე, ამბობთ იმდენად თქვენ, არა მედია რატო უთმობს ამ პარტიას, რა ვიცი, რა დამსახურება აქვს, რამე რეიტინგი აქვს თუ ვინ არიან საერთოდ ესენი, მე მაინტერესებს. აი რატო არაყენებენ იმ საკითხს, თუ მართლა გული შეტყივათ იმაზე რომ დოვლათი შეიქმნა საქართველოსში, რომ დააყენონ საკითხი, მოთხოვონ ხელისუფლებას ის რომ თქვენ რო დაპირება გქონდათ რომ მაღალ დაბალ პროცენტში სესხები დაურიგეთ საქართველოს მოსახლეობას, აი რატო არ არიგებთ ამას? აი ეს მოთხოვნა დააყენოთ. მე პირადად ერთი მოთხოვნა გქონდათ ხელისუფლების მიმართ, რამდენადაც ვიცი გირჩებს. ან თუნდაც განათლების მხრივ აი გუშინ გქონდათ განცხადება. საერთოდ მაკპარტიაზე არც მინდა ლაპარაკი. ახლა მაგათ რომ ისწნება, ბოდი ბორდელად აქცევთ საქართველოს. ახლა კაცი რომ იმას იტყვის, რომ ბიუჯეტი შევავსოთო იმითიო პლანეტო, ახლა მაგაზე დიდი ფული იმ პროსტიტუციის ლეგალიზებით შემოვა. ახლა თელი ჩვენი აგერ არის მუსლიმური სახელმწიფოების გარშემო ვარ ჩვენ. მე წამოვა თელი მუსლიმური საქართველოს შემოდინებები მოხდება და ბოდი ბარდელად თუნდაც თელი საქართველოსება. ახლა ერთი ნაბიჯია იმ პლანიდან იმამდე, რა ქვია, პროსტიტუციამდე მეტი კი არ არის. ყველაფერი ხო არ შეიძლება იკადრო ადამიანმა და მე უბრალოდ მიკვირს რომ აი ესეთ ხალს რატო ეთმობა ამდენი დრო საერთოდ მედიაში და მე ერთი რამე მინდა თქვა ნინო რომ ჩვენ თუ გვინა ქვეყნის გადარჩენა უნდა ვიაზროვნოთ ქართულად. ამერიკაში ზოგჯერ მგონია ზვიად გამსახურდია მოვიდა ხელისუფლებაში ისეთი ლოზუნგები არის ეროვნულ განმათავისუფლებელი მოძრაობა სათავე რომ აი აშკარად ამერიკული ამიტომ ამერიკა არ არის ერი, არის ხალხი, ხო? ერი ეთნოსი არ არის ამერიკელები და ჩვენ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, 3 მილიონი ვართ და 2050-ისთვის უნდა გავნახევდეთ, კიდე მილიონ ნახევრით შემცირდეთ. იმის მაგივრად რომ სახელმწიფოს მოუწოდონ რომ დააფინანსეთ მრავალშვილიანი ოჯახები, დააფინანსეთ ეს გაჭირვებული ხალხი და ქართველმა კაცმა იძნოს ის იკეთები, გამოდიან და ლაპარაკობენ რომ ეს გუგული მაღრაძისნაირი ბოდიში და არ ვიცი ხა არ მინდა კაცი არის, თორე კახურად მემართა და გამოდიან და ლაპარაკობენ იმის შესახებ რომ აი რა მოხდა კაცო, ქართველი კაცი არ ამუშავებს ისა და ისა რა ქვია და მივცეთ მიწები. მაშინ არ უარგისი ხარ ხელისუფლებაში და წადი და უცხოელები ჩამოიყვანო დეპუტატებად, ხო? თავრობაც არ გვიوارდა მაშინ და არც ხელისუფლება არ გვიوارდა. რა ქვია, ჩამოიყვანოთ უცხოელები და უცხოელი დამნიშნო პრეზიდენტად. და ის კაცი რომელიც არ ამუშავებს კიდევ მიწას, იმიტომ არ ამუშავებს.